Politikura წელი გიახუხაშვილმაც შეაფასა, როგორც ექსპერტი აცხადებს გასულ წლებში საზოგადოება სამი რამ აკლდა, ეს იყო მშვიდობა, კეთილდღეობა და თავისუფლება. Წარსულ გამოცდილებაზე დაყრდნობით ხუხაშვილი მომავალი წლის მთავარ პრიორიტეტებზე საუბრობს და აცხადებს, რომ ხელისუფლებას ამ საკითხებზე მუშაობა ფუნდამენტურად მოუწევს. გიახუხაშვილმა დღეს კიდევ ერთხელ განაცხადა, რომ მისი სურვილია მომავალი წლიდან ყველა საჯარო მოხელემ თმის ღერი ჩააბაროს ნარკოტესტისთვის, რომ საზოგადოება მიცოდეს, ვინ არიან ხელისუფლების სათავეში. ხუხაშვილმა დღეს პრეზიდენტის ბოლოდროინდელი განცხადება დებებიშია ფასა. უფრო და უფრო მარგინალური ხდება მისი ეს ქმედებები, მისი ეს განცხადებები. მან რატომღაც გააწყვიტა, რომ დაეკავებინა ის ნიშა, რომელიც ადრე ბატონ შალვანათელაშვილს ეკავა. Ну, ეს მისი არჩევანია, ხო? ერთადერთი მას კიდე რაღაც შალვანათელაშვილს გაფუჭება რეალური არფისაც შეეძლო და ეს იყო მისი უპირატესობა. სააგაშვილს შეკიდე აქვს 1-2 кнопка, რომლითაც შეუძლია კიდე რაღაცა გააფუჭოს.